რა არის შენი არაპოპულარული აზრი? საცობები არის კარგი. აბსოლუტურად არ გეთანხმები. რა გაგიკეთებია საცობში ყველაზე აი ეგ რაც გაიფიქრე, ეგ არ მიქნია. ეგ არ მიქნია. მეც არ მიქნია, მაგრამ მე ვიცნობ ვისაც ხო არ ქნავთ. მე შენთან არ მინდა, მაგრამ არც მე შენთან, რა, ზოგადად ვიძახი. მე ვამეცადინებდი ბავშვს საცობში. მე გავაკეთებდი თვითონ ბავშვს საცობში. ვაუ. მე რო ეუბნები ამ ბავშვს, რომ შენ აი ამ საცობში ხარ გაკეთებული რა. ბავშვს მარშალ გელოვანი რო ქვია. ბავშვს ეუბნები შენ საცობში მამიკო, მარშალ გელოვანი რატომ ქვია? რავი, შვილო. მარშალ მიყვარდა. საცობი არის იდეალური პოდკასტების საყურებლად. საცობში შეიძლება მაგარი პოდკასტი გააკეთო. საცობში შეიძლება მოიყვანო საცოლე? საცოლე? არა, მოიყვანო არა, იპოვო საცოლე. აი ბოსთან ერთად რომ საცობში გაიჩითო რას იზავდი? დავასაქმებდი. და დრო გავიდოდა. კიდე რა შეიძლება დადებითი ვუპოვებთ საცობს? მეტი არაფერი. საცობი არის ურთიერთობა. ონ ურთიერთობა.